როგორ განხორციელდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამა ახალციხის მუნიციპალიტეტში, სად და რატომ ვერ დასრულდა პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები? Რო იყო ასეთი ოთხი პროექტი? სოფელი, სადაც პროგრამის განხორციელება არც კი დაწყებულა. ის რაც სოფელს სრულდა, ფაქტობრივად ესეთი საკაცი მოძებული ვერ იქნა. ამიტომაც რაღაც ნოსესში ჩავარდა მოსახლეობას და ფირმას და იძულებული ვიყავით, რომ ეს შეკულება გაუქმებულიყო. Da, sopeli s-a dat scamulenili prioritatea ყველა უკმა ყოფილოა. Ratani s-a smocalat pe მოსახლეობის ყველა ვინსკი გამოიკითხა, ჩვენ მომუქის გამოიკითხა, ისინი ამბობენ რომ არც პრიორიტეტი მოსონდა არც შესრულებული სამუშაოები. მოსახლეობის პასიურობა. რაც შეეხება მოსახლეობის აქტიურობას, ნამდვილად ნაკლებია მათი აქტიურობა და არ უაძლევს იმ საშუალებას, რომ თქვათ, რომ დამაკმაყოფილებელია ეს მაჩვენებელი. Საქმისადმი გულგრილად განწყობილი რწმუნებულები. Pirul ei არის autoritatea რომელიც amatorul sunt nevoiți de aici, dar pasul de bolovis guznavat. Tu are calificări să amșe nevoie companie, bi romlebit șafsi și mocune. Gat, va tvoara cola companie, să te nedot, mă se da că trebuie mă valeu, să vedea cum ar ca moi cota companie, romul te nedot, să mă mă văd, dar arita ne-am șom. Pira, cum am da moi cota. Ucuret, paras, eus, od saadse, sam frate scaripte, scobel cureu, gadat se mașic, virisarce. Მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. Დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამფრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ახალციხის მუნიციპალიტეტში 66 პროექტი ხორციელდება, მათ შორის უმრავლესობა სასმელ წყალს ეხება. Სასმელი წყლის შემდეგ პრიორიტეტი კვლავ რიტუალების სახლი აღმოჩნდა. 10-ზე მეტი პროექტი შედგა გზის რეაბილიტაციისთვისაც. ჩაერთო თუ არა მოსახლეობა პრიორიტეტების გამოვლენაში, დასრულდა თუ არა დაწყებული სამუშაოები, დღეს ჩვენ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ბატონი მალხაზ ჟუჟუნაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირის წარმომადგენელი ჯაბან ათენაძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონ მალხაზ, როგორ მიმდინარეობს სოფლის მხარდაჭერის პროექტები? Რა ეტაპზეა ამჟამად სამუშაოები? მოგესალმებით თქვენ, მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისათვის. Მინდა გითხრათ, რომ როგორც თქვენ ახსენეთ, 66 პროექტი იყო სოფლის მხარდაჭერის პროგრამაში გათვალისწინებული, თანხით 664617 ლარი. ძირითადად შეიძლება უკვე ითქვას, რომ 100%-ით ათვისებულია ეს თანხა და შესაბამისად დახარჯულია აღნიშნულ პროექტებზე. გამონაკლისია 4 პროექტი, რომელიც რაღაც სუბიექტური მიზეზების გამო შეიცვალა პრიორიტეტი და შემდგომ წელს მოხდება მათი პრიორიტეტების შეცვლიდან გამომდინარე და მოსახლეობის მოთხოვნიდან გამომდინარე ამ პროექტების ათვისება. ხოლო იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად კმაყოფილია მოსახლეობა, ჩვენი ინფორმაციით იმ პრიორიტეტებიდან გამომდინარე, რა პრიორიტეტებიც ჰქონდა მოსახლეობას ამ პროექტებთან დაკავშირებით, სავსებით რეალურად განხორციელდა ეს პროექტები და ამიტომ შესაბამისადაც მოსახლეობაც კმაყოფილია. დიახ, დემოკრატ მესხთა კავშირის ერთ-ერთი პროექტი ახალგაზრდული საკრებულოს ფარგლებში ჩატარდა კვლევა სწორედ სოფლის მხარდაჭერის პროგრამასთან დაკავშირებით. თქვენ რა მონაცემები გაქვთ პროექტების მიმდინარეობასთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მოგილოცავთ ეთერს, ახალ ეთერს, წარმატებებს გისურვებთ. რაც შეეხება კვლევას, ჩვენმა ორგანიზაციამ აღნიშნული პროექტის ფარგლებში ახალგაზრდულ საკრებულოს ფარგლებში ჩაატარა კვლევა, რომლის მთავარ მიზანი იყო ზუსტად ის, რომ გაგვეგო თუ რამდენად იყო მოსახლეობა ჩართული სოფლის მხარდაჭერის პროგრამის შესრულების მონიტორინგში, რამდენად მონაწილეობდა მანამდე ჩართული იყო მის შერჩევაში, ასევე რამდენად კმაყოფილია შესრულებული სამუშაოებით. როგორც კვლევებმა აჩვენეს, მოსახლეობის 50% და გამოკითხული მოსახლეობის, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს არის მთელი მოსახლეობა, ჩვენ ვიტყვით იმ მოსახლეობის სახელით, რომელიც გამოვიკითხეთ. ფაქტები 22 თუ 21 სოფელში ჩატარდა კვლევა. 21 სოფელში და ერთ ქალაქში ვალეში ჩატარდა ეს კვლევა და გამოიკითხა მინიმუმ 30 მოსახლე და მაქსიმუმ გამომდინარე სოფლების სიდიდიდან გამოიკითხა შესაბამისად 50 მოსახლე. დასრულებასთან დაკავშირებით რას ამბობენ გამოკითხულს? დასრულებასთან დაკავშირებით მოსახლეობის, ესე იგი, ბოლომდე შესრულდა თუ არა, როცა ვკითხე ჩვენ ეს სამუშაოები, 51% ამბობს, რომ არ შესრულებულა, ხოლო დანარჩენი 59% ამბობს, რომ შესრულდა აღნიშნული სამუშაოები. ბატონო მახლაც, რასთან გვაქვს საქმე? კვლევაშია ცდომილება თუ? კი ბატონო, ამას განვარ და მე ვიცი, რომ აღნიშნული ორგანიზაცია ატარებდა აღნიშნულ გამოკვლევებს, მაგრამ
გამოკლევაც არის და გამოკლევაც იქიდან გამომდინარე არ ეწყინება ჯაბას არ აქვს მნიშვნელობა სად მოღვაწეოთ მესადავარ და ისად არის მაგრამ ვიცნობ დიდი ხანი ამას მაგრამ თვითონაც ახსენა რომ თითოეულ სოფელში გამოკლეული იქნა მათ მიერ გარკვეული რაოდენობა ხოლო იმასთან მიმართებაში რამდენად მათთან შეთანხმებით იყო ეს პრიორიტეტები განხორციელებული და შესულდა თუ არა მე მინდა ბატონ ჯაბას უთხრა რომ სანამ ამ კლევას დაიწყებდნენ უფრო სწორედ კი ბატონო დაიწყეს უჩვენოდ და სავსებით რეალურია მაგრამ რომ დაამთავრეს და სანამ დასკვნას გააკეთებდნენ უნდა მობრძანებულიყვნენ გამგეობაში იმ მოსახლეობის გამოკითხვის სიები შეედარებინათ ჩვენს მიერ თითოეულ სოფლებში საკრებულოებში კი არა თითოეულ სოფლებში ჩატარებულ კრებებს ეს მოსახლეობის სიები, ანუ ის სიები, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს აღნიშნული პრიორიტეტების შერჩევაში, გაითვალისწინებინათ იქიდან გამომდინარე, რომ ისინი, ვინც გამოკითხეს, რამდენად მონაწილეობდნენ ამ პრიორიტეტების შერჩევაში, მეკეთოთ მე იმას გულისხმობ, რომ ყველა სოფელში რახან ჩატარდა ეს კრებები, იქ მოსულმა კრებაზე მოსულმა მოსახლეობის უმრავლესობამ, ანუ ხელმძღვანელობაში მაქვს თუ მოვიდა იმ კრებაზე 200 ადამიანი და ას ერთმა ადამიანმა ან უმრავლესობამ ხმამიც ამა თუ იმ პრიორიტეტს შესაბამისად გადაწუნა იმ უმრავლესობის აზრმა და განხორციელდა ეს პრიორიტეტი. აი მაგალითად წნის თანმიმართებაში გეტყვით მე ვიცი რომ ეხლა იმ სოფლის სიძე ვარ და იმიტომ ვიძახი ამას. წნის თანმიმართებაში გეტყვით რომ სოფლის უხუცეს ხალხს ამ ხანშესულ ხალხს უნდოდა სუ სხვა პრიორიტეტი ხოლო ახალგაზრდებმა იმ თემის კრებაზე, სოფლის კრებაზე წამოაყენეს პრიორიტეტი ეკლესიის ღობის, ეკლესიისთვის ღობის გაკეთება. ანუ უმრავლესობა, ამიტომ აქედან გამომდინარე მოხდა იმ პრიორიტეტის განხორციელება. ახლა თუ ამ ორგანიზაციამ დემოკრატების ხდა კავშირმა 10 გამოკითხულიდან თუ იყო 8 ისეთი, რომლებიც ამ კრებას არ ესწრებოდნენ. მოდით ვკითხოთ, რა მეთოდით ჩატარდა კვლევა ბატონო? არ ესწრებოდნენ, ან ესწრებოდნენ ისინი, ვინც უკმაყოფილო იყო იმის გამო, რომ ან ესწრებოდა და მათი პოზიცია ვერ გავიდა, ან არ ესწრებოდა, ნუ შესაბამისად ამ შედეგს მიიღეთ. ამიტომ ჩემის აზრით ეს კვლევები, მათი კვლევები და იმ ხალხის სიობრივი მონაცემები, ვინც ამ კრებებში იღებდა მონაწილეობას, უნდა შედარებულიყო. ეხლა სხვა შედარებასაც მოვიყვან, მაპატიეთ ცოტა რომ იგრძელდება საუბარი. იცით რა მე რომ ჩემი ცხოვრების აქტიური ნაწილი ძირითადად არჩევნებში მიხდებოდა უმეტესად მონაწილეობა და ჩემი სუბიექტური აზრია და ეს დამიფიქსირებია და ეხლაც მინდა დავაფიქსირო არ აქვს არანაირი კავშირი არჩევნებს ამ გამოკითხვასთან გარკვეული კუთხით მაგრამ გარკვეული კუთხით კავშირი აქვს იქიდან გამომდინარე რომ აი თუნდაც ეხლა ამ არჩევნებში პრეზიდენტ საპრეზიდენტო არჩევნებში მოსახლეობამ მონაწილეობა მიიღო სხვა რაიონებთან შედარებით რესპუბლიკურ მაჩვენებთან შედარებით ჩვენი რაიონის მაჩვენებელი გაცილებით დიდი იყო ანუ საერთო რესპუბლიკური 58 იყო და 51 იყო ჩვენთან რაიონში მაგრამ ის 59% რომ არ მოვიდა და ხვალ პრეტენზია რო უჩდება რომ ეს ხელისუფლება არჩეული რომელშიც მონაწილეობა არ იყო მოწონს ან არ მოწონს კეთილი უნდა ენება და მიიღო მონაწილეობა ამ არჩევნებში. ანუ ის ხალხი, რომლებსაც გამოკითხვა ჩაუტარა ბატონ ჯაბას ორგანიზაციამ, სავარაუდოდ ან იმ კრებაზე უმცირესობას წარმოადგენდნენ, ან საერთოდ არ იყვნენ კრებაზე. დიახ, ამ შემთხვევაში დავაკონკრეტოთ, რომ საუბარი იყო იმაზე, რას ამბობს მოსახლეობა, დასრულდა თუ არა სამუშაოები და თან დიახ და რა მეთოდით ჩაატარე ჯაბა, რის მიხედვით შეირჩა რესპონდენტები, რომლებიც გამოკითხეს. სანამ მეთოდებზე ვისაუბრები, მე მინდა ვთქვა, რომ აღნიშნული პროექტების შერჩეული პროექტებით კმაყოფილება გამოხატა მოსახლეობის 98%-მა, ანუ ჩვენ გამოკითხული მოსახლეობის, ანუ მე ვამბობ, რომ ჩვენ კითხვა, ანუ 51% შეეხება იმას, რამდენად დასრულდა, თქვენ მიიჩნევთ თუ არა დასრულდა თუ არა. ხო, და რაც შეეხება იმას, კმაყოფილი ხარ თუ არა აღნიშნული სამუშაოები და შერჩეული პრიორიტეტები, მოსახლეობის მაგალითად 84% თვლის, რომ ნამდვილად საჭირო იყო მისთვის ეს აღნიშნული პრიორიტეტები. ამ თემაზეც ვისაუბრებ, ბატონო, ერთადერთი სოფელი ჩემი ინფორმაციით და როგორც ეს ინფორმაცია აგარა. ეს არის სოფელი აგარა, სადაც არც კი დაწყებულა, აქ უნდა გაკეთებულიყო ესე იგი აგარაში 150 მეტრი პლასტმასის მილები და წყლის ტუმბოები, ასევე უნდა მოეწყოთ სარწყავი სისტემაც და ამისთვის 9957 ლარი იყო გამოყოფილი და ესე იგი არც კი დაიწყო აგარაში პროექტის განხორციელება. ეხლა ვიგეტყვით ამასთან დაკავშირებით. იქ უნდა მომხდარიყო 150 მეტრი პლასტმასის მილების და წყლის ტუმბის შეძენა. აღნიშნული განახორციელდა ერთ-ერთმა ორგანიზაციამ და კერძოდ იმ მეწარმე ჯაბა მაჭარაშვილი თუ არ ვცდები
და ეს ამ პროექტის განხორციელების დროს, როდესაც ეს საკაჩი აიტანა ამ ორგანიზაციამ აღნიშნულ სოფელში, აღმოჩნდა რომ სოფელს არ მოეწონა ეს საკაჩი. ამდენად ეს ხელშეკრულება მათთან გაუქმდა შესაბამისი კანონმდებლობის საფუძველზე და ეს თანხა, რომელიც ეკუთვნოდა ამ სოფელს აღნიშნული პროექტის განხორციელებისათვის, ეს თანხა მათ არ ჩამოაკლდებათ, დარჩება ისევ მათ ანგარიშზე, ოღონდ გათვალისწინებული იქნება ეს 9957 ლარი შემდგომ წლის სოფლის პროგრამაში. თუ შემდგომ წელს აღნიშნული სოფელი სხვა პრიორიტეტებიდან გამომდინარე დაფინანსდა სიტყვაზე 15000 ლარით, იმ 15000 ლარს დაემატება ეს გარკვეული თანხას და მოხდება ისეთი პროექტის განხორციელება იმ პრიორიტეტებიდან გამომდინარე, რასაც შემდგომში აერჩიო. სოფელს არ მოეწონა, რას გულისხმობთ? არ იყო ეს ისეთი იმ სტანდარტების საკაჩი, რაც სოფელს თუ რას ნიშნავს არ მოეწონა, თუ თავად ყიდველმა ვერ შეარჩია სწორად? ყიდველმა, ჩვენ ხომ გამგეობა არ ვერევით, ანუ ჩვენ მოსახლეობასთან კავშირში ვცდილობთ, რომ გამოკვეთოთ მათი პრიორიტეტი, ხოლო ის, როდესაც ესათვის პროექტი გადაეცემა, კონკურსი იქნება, ტენდერი იქნება, თუ სხვა წესით ამა თუ იმ ფირმას, ის ფირმა როგორ გააკეთებს, ან საიდან რატომ სატუმს მოიტანს, ან საიდან რა მასალას მოიტანს, ეს უკვე მათია დამოკიდებული, ხოლო თუ რა თქმა უნდა არაკომპეტენტურად შეასრულებს, გამგეობა ან არ მიიღებს ამ პროექტს, ან დააჯარიმებს, ან შესაბამისად ესათვის შენებელი პასუხსაგებს შესაბამისი სტრუქტურის წინაშე. ამდენად იქიდან გამომდინარე, რომ სოფლის მოსახლეობის უმეტესობამ არ მიიღო ის საკაჩი, რომელიც მათ წესით მათი მოთხოვნა იყო, რომ უნდა მისულიყო, მაგრამ რო დაინახეს რა საკაჩიც იყო, ანუ პრინციპში ამ ფირმამ, როგორც ვიცი, უთხრეს, რომ როგორი საკაჩი მოიტანოთ ამ მოსახლეობას, სოფლის მოსახლეობას, ზუსტად იგივე მოიტანეს, რასაც ითხოვდნენ, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ გარკვეულ ნაწილს მოეწონა, გარკვეულ ნაწილს არ მოეწონა. აღმოჩნდით რაღაც ისეთ სიტუაციაში, რომ დაყენება უფრო კონფლიქტურ სიტუაციებს გამოიწვია. და ამდენად ვარჩიეთ მისე მოსახლეობასთან. სოფლის მოსახლეობას უნდა გადაეწყვიტა საკაჩი როგორი იქნებოდა, ანუ არსებობს რაღაცა საკაჩი, რომელიც სტანდარტებს აკმაყოფილებს და მოემსახურება სოფელს და ნუ რაღაცა რომ ამ სტანდარტებიდან გამომდინარე ზუსტად ამ ფირმამ მოიტანა, მე როგორც ვიცი ახლა საქმისკურში, როგორც ვთქვი, ისეთი საკაჩი, რომელიც უზრუნველყოფდა აღნიშნული წყლის რაოდენობის ამა თუ იმ რაოდენობის მეტრზე გადატანას. მაგრამ ამ მოსახლეობას არ მოეწონა ამ საკაჩის, ანუ საწვავის წვის ოდენობა რაოდენობრივად საათში რამდენსაც ის წვავდა, მაგრამ სხვა საკაჩი პრინციპში რო გაიკითხეს ამ ფირმამაც და მოსახლეობამაც, ის რაც სოფელს სულდა, ფაქტობრივად ესეთი საკაჩი მოძებული ვერ იქნა. ამდენად რაღაც ნონსენსში ჩავარდა მოსახლეობას და ფირმას და იძულებული ვიყავით, რომ ეს ხელშეკრულება გაუქმებულიყო. სხვა ოქროშუალედის გამონახვა შეუძლებელი იყო ფაქტობრივად. გასაგებია, თქვენი კვლევის ფარგლებში აღმოჩნდა, რომ პრობლემაა სოფელ პამაჩიც. იქნებ გვითხრათ, რის გამო შეიქმნა ეს პრობლემა პამაჩში? რის გამო შეიქმნა? მაგაზე პასუხს მე ნამდვილად ნაკლებად გაგცემთ. უბრალოდ ჩვენ მოგვაკითხეს თვითონ მოსახლეობამაც, ჩამოვიდნენ პამაჯიდან და გთხოვეს, რომ გარკვევაში დავხმარებოდით, ჩვენ რო კანონის ფარგლებში არის ეს, დაუწერეთ, დავიხმარეთ მათ, რომ დაეწერა წერილი და უბრალოდ განმარტება მოეთხოვათ გამგეობისგან, თუ რაში დაიხარჯა აღნიშნული თანხები და გაკეთდა თუ არა ის სამუშაოები, რაც ეწერა ქაღალდში. ანუ მოსახლეობის უმრავლესობა ამბობს, რომ ანუ არ შესრულებულა ეს სამუშაოები, რაც წერია გამგეობის. რაც არის გათვალისწინებული ამასთან დაკავშირებით, თქვენ ერთი პროექტი ახსენეთ ქალწულ თავნა, მაგრამ მე ვთქვი თავიდანვე ჩემი საუბრის დასაწყისში, რომ იყო ასეთი 4 პროექტი და ერთ-ერთი ეს იყო, ზუსტადაც აქ განსახორციელებელი იყო სასმელი წყლის ქსელის განახლება, რაც აღმოჩნდა, რომ თავიდან როდესაც პრიორიტეტები დასახეს, ანუ პრიორიტეტების დასახვის პერიოდში ჩვენ მთლიანი თავისუფლება მივეცით სოფლის მოსახლეობას იმ კრებებში, რომელ კრებებშიც ესენი იღებდნენ მონაწილეობას, და შემდეგ თვითონ მოსახლეობის გარკვეულმა ნაწილმა განაცხადა სურვილი, რომ ეს პროექტი მათ არ ქონდა სურვილი, რომ გაეკეთებინა და შეთანხმდნენ მერე საკრები რწმუნებულთანაც, სოფლის დანარჩენ მოსახლეობასთანაც, რომლებიც მანამდე პრიორიტეტების შერჩევაში იღებდნენ მონაწილეობას. და ეხლა როგორც ჩემთვის ცნობილია, 10626 ლარი, რომელიც ამ პროექტისთვის იყო გამოყოფილი, მომავალი წლისთვის გამოყენებული იქნება ისეთ პრიორიტეტებში, როგორიც არის სკოლამდელი განათლების ცენტრის შენობის სახურავის გამოცვლა. ეს თანხა შეინახება? კი, კი, კი. ანუ ეს თანხა არსად არ მიდის, მათ ანგარიშზე რჩება. ეგენ ის ესათვის პროექტი, რომელიც სოფელზეც იყო გამოყენებული, ისინი დახარჯავენ და უფრო მეტსაც გეტყვით. თუ ამ თანხას დაემატა კიდევ გარკვეული თანხა და ის პრიორიტეტი, აი მაგალითად სახურავის გამოცვლა, რომელიც ეხლა ვახსენე, აქამდე აქვთ ეს პრიორიტეტი, შეიძლება და
დაიმატოს კიდევ 10000 ლარი და იმ სოფელმა კიდე შეცვალოს პრიორიტეტი. მომავალი წლისთვის, ანუ 10000 ლარში რასაც გააკეთებ 20 და 25000 ლარში უფრო მეც გააკეთებ. ანუ რო ვთქვათ, მადა ჭამაში მოდის, ასე რომ ვთქვათ რა. აა ბატონო, მაგას გარდა აგარისა და სოფელ პამაჯისა, რომელი იყო კიდევ ის ორი სოფელი, სადაც იყო მინაძეში იყო სასმელი წყლის შიდა ქსელის მოწყობა, ანუ აქ ფაქტიურად გარკვეული თანხა დარჩა აქ კერძო 9963 ლარი, რომელიც აღნიშნულ სამუშაოების მოწყობაში ვერანაირად ვერ ეყოფოდა, საკმარისი არ იყო. ამდენად თვითონ მოსახლეობამ განაცხადა, რომ ეს თანხა დარჩენილიყო ისე მათ ანგარიშზე და შემდგომში როც ემატებოდა, უფრო ნორმალურად და ხარისხიანად მომხდარიყო. ანუ უნდათ უკვე აქამდე ჰქონდათ ესეთი გეგმა და პრიორიტეტი, რომ წყალი მისულიყო სოფლის 4 თუ 5 ადგილზე და უკვე რომ გავიდა ეს მშენებლობები, მერე მოსახლეობა მოითხოვა, რომ არა 4 5 ადგილზე, თითოეულთან ცალ-ცალკე მისულიყო კარებთან. ანუ ფაქტიურად კმაყოფილი მაინც ადამიანი, რაც უფრო მეტია, უფრო მეტი უნდა. ამდენად სოფელს ხოვერ დაუპირისპირდები, კი ბატონო, უთხარი დასია, მომავალი წლისთვის ეს თანხა იყოს თქვენს ანგარიშზე. თუ 4-5 ადგილზე უნდა მისულიყო წყალი, თანხის დამატების შემდეგ თითოეულ ოჯახთან, როგორც ქალაქში არის, იქნება ინდივიდუალური წყალი. თუნდაც ის, რომ რამდენიმე სოფელში ვერ დასრულდა პროექტი ბოლომდე, იყო თუ არა ეს 4 პროექტი იყო დანარჩენი ყველგან დასრულდა. თუნდაც ამ 4 სოფელში იყო თუ არა პრობლემა ის, რომ მოსახლეობა იყო ნაკლებად ჩართული, ანუ პრიორიტეტები რამდენად სწორად შეირჩა? გასულ წლებში შედარებით ნაკლებად იყო მოსახლეობა ჩართული და ამის გამო რეგიონული განვითარების სამინისტრო უშუალოდ ახორციელებდა კონტროლს წელს. ჩვენ ახლა რაღაც ადმინისტრაციული მეთოდები რომ გამოვიყენოთ, რისი გარკვეული მომხრე შეიძლება ვიღაცა იყოს, ანუ ვიღაც არ იყოს, ეს დემოკრატიულობის პრინციპებს დაარღვევს. აქედან გამომდინარე, ჩვენ არანაირი უფლება არ ქონდა, რომ ჩვენ გვეკარნახა მოსახლეობისათვის ეს პროექტი განეხორციელებინა თუ ის პროექტი. ჩვენ მთლიანი თავისუფლება მივეცით ნებისმიერი სოფლის მოსახლეობას. ამდენად აქტიური იყო მოსახლეობა? კი, კი, საკმაოდ, კი. მაგრამ აი მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცოტა უფრო მეტი გათვითცნობიერება საჭირო და თუ ამაში რა თქმა უნდა მოგეხმარებიან იგივე არასამთავრობოები, თუნდაც დემოკრატთა კავშირის სახით იქიდან გამოვდინარე, რომ მოსახლეობამ აქტიური უფრო მეტი აგიტაცია, პროპაგანდა გაწიონ, რომ მოსახლეობა უფრო მეტად ჩართული იყოს აღნიშნულ პროექტებში, რამე თუ ზოგს არც აინტერესებს, არც მოდის იმ კრებებზე და მერე უჩდება პრეტენზიები, რომ ეს პროექტი რატო განხორციელდა, რატო არ განხორციელდა. და ჩემი სუბიექტური აზრიდან გამომდინარე, ისე არჩევნებს დავაბრუნდები, მე მაგალითად ჩემი პირადი აზრი ის 59%, რომელიც არჩევნებზე არ მივიდა, რაღაცა გარკვეულწილად პასუხისგებლობას უნდა გრძნობდეს, თუნდაც ჯარიმის სახით, იმიტომ რომ ეს ქვეყანა ყველასია, ვინც აირჩია ესა თუ ის ხელისუფლება და ვინც არ აირჩია. ამდენად უნდა მიიღოს მონაწილეობა და ამეთანხმება ბატონ ჯაბარო, შემდგომში ყველას რაღაცა ყოველ შემთხვევაში 90% მაინც უნდა ღებულობდეს მონაწილეობა. მოსახლეობის ჩართულობასთან დაკავშირებით თქვენი კვლევის მიხედვით რა მონაცემები გაქვთ? კი ბატონო, ამ შემთხვევაში რაც შეეხება მოსახლეობის აქტიურობას, ნამდვილად ნაკლებია მათი აქტიურობა და არ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ დამაკმაყოფილებელია ეს მაჩვენებელი, მაგრამ მისიც უნდა აღინიშნოს, რომ წილაწლებთან შედარებით აშკარად უფრო მეტი მოქალაქე ამბობს, რომ ჩაერთო აღნიშნული პრიორიტეტის შერჩევაში, ვიდრე ერთვებოდა მანამდე. ანუ ჩვენ ვატარებთ მსგავს კვლევებს წინა წლებშიც და წინა წლებში და გაცილებით ნაკლები მაჩვენებელი იყო იმ მოქალაქეებისა, ვინც ერთვებოდა. ანუ წელს უფრო მეტი მოქალაქე. რამდენიმე პროცენტით ჩვენი კვლევების შედეგად, რამდენიმე პროცენტით, თუმცა გაუმჯობესება ნამდვილად არის, რომ უფრო მეტი ერთვება, თუმცა იმასაც აღნიშნავენ, რომ გამოკითხული მოქალაქეები, რომ მათ არ აქვთ ინფორმაცია, რომ აქვთ უფლება ჩაერთო პრიორიტეტის შერჩევაში, ზოგს საერთო თვითონ სურვილიც არ აქვს, რომ ჩაერთოს პრიორიტეტის შერჩევაში, იმიტომ რომ მიაჩნია, რომ არ იქნება გათვალისწინებული მისი აზრი და ზოგს ისიც იმის ინფორმაციაც არ აქვს, რომ შეუძლია თავიანთი, როგორც თავიანთი სოფლის პროექტი, მას მონიტორინგი გაუწიონ. ამიტომ ამაში პასიურობენ. არაინფორმირებულობა ერთ-ერთი პრობლემა არის, რაზეც ჩვენი ორგანიზაცია ნამდვილად მუშაობს და ჩვენი მიზანი ზუსტად ის იყო, რომ მოქალაქეებს ქონოდათ ინფორმაცია, თუ რა გაკეთდა მათ სოფელში და როგორ, ანუ დაინტერესებული იყვნენ ელემენტარული, დაუშვათ წელს თუ ვერ ჩავერთე მე და არ ვიცოდი, რომ ეს მსგავსი რამ ხდებოდა, გაიცეთ ხომ მაინც ადგება ეს მოქალაქე და იტყვის, რომ მოდი მე ჩემს ხმას დავაფიქსირებ და ვიტყვი, რომ მე მინდა, რომ ჩემს სოფელში გაკეთდეს ეს და მე მაქვს ამის უფლება. და ჩვენ ამისთვის, როგორც ახალგაზრდული საკრებულოს წევრები, ისე ჩვენი ორგანიზაცია ცდილობთ, რომ ამისთვის მაქსიმალურად გამოიყენოთ ეს ადამიანური რესურსი, რაც ჩვენ გაგვაჩნია.
Israel Mosahleo Basarab, Sukatra, Israel Mosahleo Basarab's informatia Mosahlovich Nazils. Eskark Oldsilat, Homararis, Imis Bralirom, Ola Sopelshi, Sopressor Unabuli, Berartmev, Tavs, Bolonde, Mastedakis Rebuli, Movaleo Bashi, Asulos, Birnatla, Trenquax, Valles Rasmunabuli, Smagaliti, Sadats, Amsham Toshi, Mokotris Munabuli, Gamgobam, Gatavis, Plasam Sakurdani, Miss Gamorum, Man Bershedzlo, Mosahleo. Իմ ռաոդենովիս շեկրեբար այդ սաճիրո իղո գրեբիս չասատար է բլատ։ Հոմար արիս ես կարգ ուղծիլ է դրծմուն է բուլեպիս հալից։ Կարգ ուղծիլ է շեիցլ է իտկասրոր աղաց նիշնելովա ապսիքիտան գամոդիներերում սոպել Մե եմ իմաչին է, որջ եմ տխաշի սոպլիս ծունևուլի մոսախլիովիս գարգովուլ նացիլ սրոմ հետքուս ու համադամ դղես տարդեպա գրեպա համադամ սապետխը դակավշիրևիտ, սոպլիս մոսախլիովիս 80% Ano, mizezi se tocat tadgena tu ședeli, tân paraudistone ze tu mai încă mai cotar, să mă observ, pentru că bisum rolul să băim și am trăvășii. Rătăm băbero informații ară, cu tămat aiam, mat să pălșim în general proiect tân dacă avșii repet. Alți am magali tăt mem validan vârda, mevici romac supre băcă verto proiecti. Martale ședeli băcii mă cala că bunul valuba e corgame corodisi coșdan chilu, bim agram me. Իրադատ արմախսոս հաղաց վերվիղ սեն է պրոդիսի ուես գանխիլուա, դա ռոդի շեր չա պրիորիտետի թումցամ, զգավցիրամ ու չատարդեմուդ, ախլա ամաշի արվանբով ուար չատարդեմուդ, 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 ակրա� Իմ թանամդի ուղոզ էր ատկանով դարասաց ու էտախովի, մարապ իրու է լիկշի մե ուպրոմ գոնիարով ասուխ ուզգեպուլովիտ ախսավսի ադամիան է բիունդայի ունիք ամոց դիլեպաստան էրթատր ատկանով չեմ ինպորմացիս գավցելևիս կուտխետ ուզախի, կարդակ արշեմոյի առատ ուտովոլի ուջախի դա թու արձտեմի էրդի թու որի վաղուջերի դարճա ռոմելից վեր մի վիտա ամատույի մոսախլի ամիտով, իրոյելիք շիարիս ավտորիտետի ռոմելից ամատույումրծ ունեմուլս գաղաչի ենդապ ասխուզգելուվիս գզնովատորի, շելևա կամոցտիլիցի ոս աղաց գարգովոլից արսուլից գունամ ասխուզգելուվ Հարկա ուլինաց էլ սատաց իգի վերց ունեբուլևի էր են ռոմլևից նացմոցրովիս դրոս մուշովով դեն էլ ախալց է պատարակալակ է դա խոյլամիցիտ վինրիսի գամկետեպելի է դամ իրիտի սունտքավուս դավի սրապ ասկուզ գեպլովիսկ մարդլապիրնանտը տտասուլ է բեն մողոլիվոս դա ախլևիցարին ռոմնեմաց գանսակութրեպուլ է տավութունդաց իմ ծունևուլիս է ռոմերսեց մեն սավորդի ավողու ալգոմ տավիս պունկցիան մողոլիվոս մարը արյան �
Radkmo da gamuasorebs, tkveni tsit ro municipalitetshi sul amodenime dghshi gamotsxadeba konkursi da absoluturat qvela tanamdebobebze da is sakonkurso komisia romeli chamqalebdeba imedi maqs rom ghisebul adamianebs shearchevs rogorc tsunebulebat. Jaba ramdenat kmaqopilia mosakhleoba sherchevuli prioritetebit, imtom rom rogorc chans ritualebis sakhli jer isev rcheba პირველ თუ არა ერთ-ერთ პრიორიტეტად მაინც. რამდენად მაყოფილია ხალხი იმით, რაც მათ სოფელში კეთდება? Მაგასთან დაკავშირებით მე თავშივე ვთქვი, რომ პრიორიტეტულად მიიჩნევს შერჩეულ პროექტს მოსახლეობის აუშვებ 84%, კმაყოფილია თუ არა შესრულებული სამუშაოები, 57% ამბობს, რომ კმაყოფილია შესრულებული სამუშაოები. მე ნამდვილად იმის მჯერა, რომ ნამდვილად ეს პრიორიტეტები ქონდა და რაც შეერჩა, იმიტომ რომ მოსახლეობაში ძირითადად მოცილებს სულეგაზრი, რომ ეს რიტუალები სახლი უნდა გაკეთდეს, სასაფლაოს შემოიღობოს, ეკლესიას შემოიღობოს, მაგრამ მე მგონი ამ კუთხითაც არის სამუშაო აუცილებელი, რომ მოსახლეობას დავეხმაროთ, სწორედ შეარჩიოს ეს პრიორიტეტი, რაც საჭიროა, იმიტომ ყოველწლიურად იმის გაკეთება, რომ რიტუალების სახლს კარფანჯარი შეუცვალოთ, რიტუალების სახლს იატაკი გამოუცვალოთ, კონდიციონერი უყიდოთ, რაღაცა აბსურდულებზე მიდიან ხოლმე უკვე, იმიტომ რომ სოფელმა თავის ზე უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და თვითონ მოუაროს ამ რიტუალების სახლს ერთხელ რომ გაკეთდა. გარდა ამისა, მე ხშირად ცოტა სხვანაირად ხდება ხოლმე ყურში, იმიტომ რომ ყოველ წელს კეთდება და უშოთ სარწყავი არხის შეკეთება, ხო? შეკეთდა ეს სარწყავი არხი. მეორე წელს წერია სარწყავი არხის გაწმენდა. კაი რა, ეხლა თუ შეკეთდა ეს ერთხელ ეს სარწყავი არხი, ხო შეკეთდა, ძალიან კარგი, თუ ბოლომდე შესრულდა ეს სამუშაოები უკაცრავად და თუ გაწმენდა უნდა ამ არხს. Unda vine bot ketil, dar ugur sam kvekles mokhala kema, chven titona gavtsmnot, imtoro chven me movikhmart amas. Me fikro prioritetebi chota unda gadaikhedos da es ritualebi da is chota upro ar ekhmareba ekh arts khalakis ganvitarebas, arts araper mesmis ro autsilebelia, magalitat valishi tsa autsilebelia, magram valishi bevrat upro mishnelovania, magalitat წყალი კი ძალიან დიდი პრობლემაა, რამდენიმე დღის წინაც კრიზისი იყო და არ ქონდა წყალი 5 დღის განმავლობაში, მაგრამ მოქალაქეების სასიარო ბილიკები არ არის, ტროტუარები არ არსებობს. Არის გზები, სადაც ეს დიდი სატვირთო მანქანები ისე მოძრაობენ, რომ არც სიჩქარე საკონტროლებელი, არც დამოკიდებელი ამ გზისა და ამ გზაზე დადიან მაქსიმალურად ყოველდღიურად მოსწავლეები სკოლისა და ძალიან დიდ საფრთხეშემცველია ეს გზა. Და მაგ გზაზე მაგალითად ტროტუარის გაკეთება, ნახევარმეტრიანი თუნდაც ტროტუარის გაკეთება, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის კარფანჯრები შეიცვლება რიტუალების სახლში, თუ როგორღაც აღნიშნავენ ახლა იმ გარდაცვალებას, ხო? მე მესმის, რომ ეს აუცილებელია, მაგრამ ის ტროტუარი და იმ ახალგაზრდის სიცოცხლის შენარჩუნება უფრო მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე ჩემთვის, ვიდრე ეგ. და თუ ამაშიც დავეხმარებით მოქალაქეებს, ჩვენ როგორც არასამთავრობო სექტორი და თვითმმართველობა როგორც პასუხისმგებელი საჯარო პასუხისმგებლები ერთად შეუდგებით ამას, რომ მოქალაქეებმა სწორედ შეარჩიონ პრიორიტეტები და სწორედ დასახონ ეს პრიორიტეტები და გაიგონ თუ რა არის მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი იქნება ერთობლივი მუშაობა ამისათვის. ამასთან მიმართებაში მე სავსებით დავეთანხმები ჯაბას და კარგი იქნება, რომ არა მარტო მათი არასამთავრობო ორგანიზაცია, სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც მე თქვენი ეთერით ვისარგებლებ და მინდა მოუწოდო მათ, რომ უფრო აქტიურად ითანამშრომლონ ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებთან და უფრო ჭიდრო კავშირში. ზოგი პროექტი მათი იქნება, ზოგი ჩვენი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ დამეთანხმება ჯაბა რაღაც ადმინისტრაციული მეთოდების გატარება, რომ გინდა თუ არა ეს გაკეთდეს, კი რა თქმა უნდა რეკომენდაციებს უწევთ, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ აი წყალსა და რიტუალებს უნდა თავი დავანებოთ, მართლაც უკვე მოსაბეზრებელია ეს თემა. აი ასეთივე თემა გზის მოხრეშო, რომელიც სულ ვეუბნებით ჩვენ რწმუნებულებს არამარტო, ხო, ერთჯერადია და ეს ფაქტიურად მოხრეშო არის პირველი წვიმისთანავე, პირველი ძლიერი წვიმისთანავე ეს გადაყოლილი ვულდა, როცა 10-15000 ლარი ამა თუ იმ გზის მოხრეშვაში იდება და შემდეგ ფაქტიურად არ ჩანს 2-3 წლის მერე მინიმუმ, რომ ეს პროექტი განხორციელდა, ეს მე მგონი მართლა ჰაერში გადაყრილი ფულია და ჩვენ თავაზობთ ხოლმე იგივე რწმუნებულებს და რწმუნებულებს ეუბნებით, რომ აუხსნათ თავიანთ მოსახლეობას და იმედი არასამთავრობოებს აუხსნიან, რომ ჯობია 3 კილომეტრი გზის მოხრეშვას გაკეთეს 9 კილომეტრი მოასფალტებული გზა თუ არა, იგივე ქვაფენილი გაცილებით იაფიჭდება და ახლა ახალი ტექნოლოგიებია, როდესაც ესეთი თხევადი ბეტონი ისხმება. დიახ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი პრობლემა არის ხოლმე ხშირად ისიც, რომ რეალურად ის რაც რიგით მართლა პირველი პრიორიტეტია სოფლისთვის, თან ხარწდება ხოლმე ბატონო მალხაზ. ეს პრობლემაც არის ხო რეალურად კომპეტენციაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ასეთი არის მაგალითად გზის რეაბილიტაცია, ასევე არის რომ წყლის სისტემის გამოცვლა და ეთხოვენ ყველაზე ხშირად გაზის
gazis gaqvanas da gazis dakselvas da tamunas ustat magazim saubro tanharu atsdeba imtom izaxi 3 kilometri gzis mokhreshvas jobia 9 kilometri gaketes upro kapitalurat am kvapinili gaketes da qovelts gaketes da gazlebs is 10-15 tselsadi minimum aits gazlebs mara mosakhleobas unda srafat gaketes naklebs ro uketeb gonia ro titkos ragatsa ragatsas akelebs kho zurts ukan ragatsebi khde mara ekhla is dro chabarda istorias is 9 tsliani peli periodici shevarnadis dros da ari qolaferi gamchirolt ekhla adamiani tu raimes ikadrebs nu tavis kadrebulze pasukhs agebs da zan gamchirolat khdeba qolaferi amdenad ძალიან მჭიდრო კავშირში უნდა იყოს მოსახლეობის აზრიც, არასამთავრობოების აზრიც და თვითმმართველობის ორგანოების აზრიც, რომ ეს მოთხოვნები, პრიორიტეტები დაყვანილი იქნას იმ მოსახლე უბრალო ადამიანებს. შეიძლება იმას კი უნდა რომ ეს გაკეთდეს, მაგრამ უნდა დავარწმუნოთ, რომ ეს უფრო უკეთესია თუ სხვა პრიორიტეტი უკეთესია. Თუ მივიტანთ ამ ჩვენ აზრს, რა თქმა უნდა, შესაბამის სპეციალისტებთან ერთად მუშაობაში, რომ დაწუნდეს მოსახლეობა, რომ ეს უკეთესია ვიდრე მათი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, არ ვიძახი მე რაღაც ადმინისტრაციულ ჩარევებს. Mașinul უკეთესი შედეგი გვექნება და არ იქნება ეს. Სწორედ ამიტომ აუცილებელი რომ ყველა მოსახლე იყოს აქტიურად ჩართული და თავად მიიღოს ამ გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობა. Დიახ. Ერთიც არის რომ მაგალითად ერთადერთი სოფელი იყო რომელმაც თქვა რომ თვითონ რომ მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის ეს შერჩეული პრიორიტეტიო ტატანისის მოქალაქე მოსახლეობის ყველამ ვინც კი გამოიკითხა ჩვენ მომოთ ვინც გამოიკითხა ისინი ამბობენ რომ არც პრიორიტეტი მოსწონთ და არ შესრულებული სამუშაოები. აქციის ფული გაკეთდა თუ არ ვწდები ტატანისში. ხო, აქციის ფულზეა საუბარი და მე მაგალითად მე ვერ გავცანი პასუხს, უბრალოდ მაინტერესებდა ეს და ამიტომ ახლა აი რომ დაიწყება ახალი პრიორიტეტების შერჩევა, წლის ბოლოდან იწყება ხოლმე და გრძელდება სადღაც მომავალი წლის იანვარ-თებერვლის ჩათვლით მაქსიმუმ, ხო? ამ პერიოდში აი კიდევ ერთხელ მოგიწოდებ თქვენს და სხვა არასამთავრობოებსაც, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად დავიყვანოთ მოსო რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა აღნიშნული პრიორიტეტების შერჩევაში. მოსახლეობის 90%-მა, 100%-მა თუ არა 90%-მა, რომ მე იგივე მოსახლეობას ის პრეტენზიები, რაც ახლა გააჩნიათ, რომ არის, უნდა აი თავიდან რომ მიდიან, ხო? იგივე არჩევნებს ვიტყვი ახლა ის ამორჩეველი, რომელიც ჩვენთან არ მოვიდა ეს 59%, დარწმუნებული ვარ, რომ იყო ახალი ხელისუფლების რატო იცით ქართველი კაცის მენტალიტეტში ზის რომ აი მე რატო მივიდე მაინც მოიგებე იმ ადამიანის პრიორიტეტში მე რატო მივიდე უჩემოთაც გადაწყვიტავი მე რო არ წყდება ისე როგორც მათ უნდა მე უკვე თავიანთ თავზე პასუხისგებლობას იხსნიან და უკვე ცდილობენ სხვა რატო ეს ქვეყანა არის ყველას უნდა დავიყვანოთ რომ მივიდეს და აი ბატონო ხო საინტერესოა ტატანისში როგორ შეირჩა პრიორიტეტი იმიტომ რომ ფაქტობრივად გამოკითხულიდან 100% აცხადებს რომ არისო არ არის მნიშვნელოვანი და საინტერესოა როგორ თვითონ სვირის საკრებულოში შედის ტატანისში ხო მე ვიცი მე ნანახი მაქვს ეს ოქმები მე პასუხისგებლობას თავიდან არ ვიხსნი იქიდან გამომდინარე რომ ვიცით რომ მე 10 მაისს დავინიშნე ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში გამგებლის მოადგილე და ეს პრიორიტეტები 10 მაისამდე იყო შერჩეული, მაგრამ ამით პასუხისგებლობას კი არ ვიხსნი. მე თითოეული კრების ოქი მაქვს ნანახი, სადაც ამ კრებაში მონაწილე თითოეული სოფლის მოსახლეობას აქ ხელი მოწერილი ინდივიდუალურად თუ რომელ პრიორიტეტს ანიჭებს უპირატესობას, მაგრამ ის რომ 100 ადამიანიდან იქ მივიდა 40 და არა 80, ეს მათი მინუსია და არა ადგილობრივი. ამიტომ იძახი, უნდა ჩართულობა იყოს მეტი. ჩვენი გადაცემის დრო იწურება, მე მხოლოდ ერთი კითხვა მექნება, ბოლო კითხვით თქვენთან გადმოვალბათ და მალხაზ. სოფლის მხარდაჭერის პროგრამისთვის შენებელი კომპანიების შერჩევის პროცესი საკმაოდ გახანგრძლივდა, ანუ საკმაოდ გაგიჭირდათ შენებელი კომპანიების შერჩევა. გაართვა თუ არა ყველა კომპანიამ სათანადოდ მასზე დაკისრებულ მოვალეობას თავი და ხომ არ გამოიკვეთა კომპანია, რომელთანაც სამომავლოდ აღარ ითანამშრომლებს? კი, რა თქმა უნდა, გამოიკვეთა ესეთი კომპანიები. რომელია ესეთი კომპანია? კონკრეტულად ვერ მოგახსენებთ ახლა, რომ არ შემეშალოს და შეცდომაში რო არ შეგიყვანოთ და თქვენ და მაყურებელი. არის ესეთი კომპანიები, რომლებიც სადაც გამოცდილებაც კონდათ, მაგრამ ვერ გაართვეს თავი ან არ გაართვეს თავი. ეს შემდგომში სამუშაოების ჩაბარების დროსაც, ან თუნდაც არ მინდა კიდე რაღაც თქვა ამ ფირმების სახელწოდებები, უფრო მეტი პასუხისგებლობით უნდა მოეკიდონ ყველა საქმეს, იმიტომ რომ აკეთებენ ქვეყნის საქმეს და არა პირად საქმეს. აქედან გამომდინარე ის
გაჭიანურებული პროცესიც, რომელიც პროექტების გადანაწილების დროს გამოიხატებოდა, მდგომარეობდა იმაში, რომ ჩვენ არ გინდოდა რაღაცეთი ხელის მოსმით მიგვეცა ეს პროექტები, თუნდაც იმ გამოცდილები ფირმებისთვის, რომლებიც ადრე აკეთებდნენ და ახლებისთვის არ მიგვეცა. მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ახლებით შემოგვეყვანა. Ანუ ყოველთვის რანაირად კარგადაც არ უნდა გააკეთოს საქმე, ყველა კმაყოფილი მაინც ვერჩება. Ანუ გამოცდილს მიცემდი, მე გამოუცდელი, აი იძახდნენ, რომ აი თქვენი მიეცით იმ ფირმებს, რომლებიც ნაციონალების დროს აკეთებდნენ რაღაცას, აი ჩვენ არ გვაძლევთ. მივეცით ახლებსაც გამოიკვეთა, რომ იმათაც გააკეთეს, ისიც გამოიკვეთა, რომ ძველმა ზოგმაც ვერ გა. ამიტომ ეხლა რამდენი კომპანია მოხვდა შავსიაში, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ. არ ვიცი, აი ხო. სავარაუდოდ შეიძლება თქვათ, ეს იყო 5, 10, 15. ბოლოს ეს შედეგები რო შეჯამდება და რაღაც გარკვეული შეჯამება გაკეთება საბოლოოდ, შემდეგში მოგახსენებთ, რომ რომელმა ინდივიდუალურთაც გეტყვით, ეს მე მგონი არ იქნება მიზანშეწონილი, მაგრამ რაოდენობრივად მაინც გეტყვით, ახლა დაასახელო ფირმები, მე მგონი არ ღვევს ეს გამოდებულობას. დიდი მადლობა, მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ბატონი მალხაზ ჟუჟუნაძე, დემოკრატ მესხთა კავშირის წარმომადგენელი ბატონი ჯაბან ათენაძე. ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი, რომელიც სამხრეთის კარიბჭეს ეთერში ყოველ პარასკევს გადის. სწორედ ამიტომ მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით.